მოგესალმებით ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ტაროს გაშლა ასეთ თემაზე. ინტიმური ურთიერთობა ქორწინების ფარული სურვილით. ესე იგი, რაზე მინდა ვისაუბრო? აქვთ ურთიერთობა ქალსა და მამაკაცს. რომელიღაცა მხარეს აქვს ფარული სურვილი, რომ ეს ურთიერთობა იყოს არადროებითი, არამედ გაგრძელდეს და დაქორწინდეთ იმ პიროვნებაზე, ხო? ეს თქვენი ფარული სურვილი არ იცის თქვენმა პარტნიორმა. მე აქ შევადგინე სქემის მიხედვით 7 შეკითხვა. პირველი შეკითხვა იქნება ასეთი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე: რატომ მაინც და მაინც ის? მესამე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ როგორ ხედავს ამას ტარო? მეოთხე: მისი ინტერესი და ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ როგორ ხედავს ამას ტარო? მეხუთე: მისი გრძნობები მომავალში 6 თვეში ან 1 წელიწადში. მეექვსე შეკითხვა: რატომ გონიათ რომ თქვენთან ერთად სურს ცხოვრება ან თქვენთან დარჩება ბოლომდე? და ბოლო შეკითხვა: როგორ ხედავს ტარო თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას? აი 7 შეკითხვა მინდა განვიხილო დღეს ტაროსთან ერთად და ვნახოთ რა ინფორმაციას მოგვაწვდის ტარო. ეს გაშლა ძირითადად ქალბატონებისთვის არის და საერთოდ ჩემს არხზე, როგორც ვხედავ, ქალბატონები უფრო დიდი რაოდენობით შემოდიან ვიდრე მამაკაცები და არ გაგიკვირდეთ, რომ ჩემი ვიდეოებიც უფრო მიმართულია ქალთა სქესისთვის, ასე ვთქვათ, მათი ინტერესებიდან გამომდინარე ვადგენ ჩემს თემატიკას, ვიდეოების თემატიკას. ესე იგი, ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ასეთ თემაზე: ინტიმური ურთიერთობა ქორწინების ფარული სურვილით, რომელსაც ვერ ეუბნებით თქვენს პარტნიორს, იმიტომ რომ გეშინიათ, რომ არ დაფრთხეს და დროზე ადრე არ წავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. მოდით ვნახოთ, აბა. ნახოთ, რა ინფორმაცია ექნება ტაროს თქვენთვის. აქ კიდევ შეიძლებოდა ერთი შეკითხვის ჩამატებაც. ტაროს რჩევით, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში, დარჩენას თუ გასვლას? რას გირჩევთ? გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას? ანუ თუ პერსპექტივა არ გამოჩნდება, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, შესაბამისად ჯობს რომ გახვიდეთ ამ ურთიერთობიდან. ვნახოთ, აბა, ვნახოთ, როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ურთიერთობას. ტარო მუშაობს ლადარის პრინციპით და სავარაუდოდ ეს ვიდეო იმ ადამიანს ეკუთვნის, ვინც ახლა მიყურებს, ვინც ამოირჩია ეს ვიდეო. ვიდეო აქტუალური იქნება როგორც ახლა, ასე ყოველთვის, 1 წლის მერე, 2 წლის მერე და ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას აი ამ სათაურით. ინტიმური ურთიერთობა დაქორწინების ფარული სურვილით. ნახოთ, აბა. ნახოთ. პირველი: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? მეორე: რატომ მაინც და მაინც ის? მესამე: მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მეოთხე: მისი ინტერესი და ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ როგორ ხედავს ტარო ეხლა მის გრძნობებს და ფიქრებს თქვენს მიმართ? მეხუთე: მისი გრძნობები მომავალში 6 თვე ან 1 წელი. ნახოთ,
გავსვამ შეკითხვას აი ესეთნაირად. Შემდეგ მეექვსე, რატომ გგონიათ, რომ თქვენთან ერთად სურ ცხოვრება, ან თქვენთან ერთად დარჩება ბოლომდე, ვნახოთ აბა, რატომ გგონიათ, რატომ ხართ ასე დარწმუნებული? Მე7, როგორ ხედავს ტარო თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივას? როგორ ხედავს? დავიწყოთ. Პირველი. Როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? ტარო თქვენს ურთიერთობას ხედავს, ეს არის გრძნობებით სავსე ურთიერთობა ამ ეტაპზე, სიუხვე ყველანაირ დონეზე. Თითქოს სამყაროდან მხარდაჭერაც გაქვთ ამ ეტაპზე და ამას თქვენ გრძნობთ, რომ თქვენ ფრთები გაქვთ შესხმული და ნუ დარწმუნებული ხართ ყოველ შემთხვევაში, რომ წვანია ანთებული თქვენს ცხოვრებაში და ბოლომდე გაიტანთ, ასე ვთქვათ, თქვენს სურვილს და თქვენს მიზანს. აბა ვნახოთ, მეც მომხრევა, რომ იყოს ბედნიერება თქვენკენ და ვნახოთ აბა შემდეგი კარტი, რა ინფორმაციას მოგვაწვდის. აქვე გეუნებით, ჩემო კარგო, შეგახსენებთ, რომ ტარო მუშაობს ლატარის პრინციპით. თუ თქვენ არ ხართ მზად უარყოფითი პასუხის მისაღებად, მაშინ დახურეთ ვიდეო და გადადით სხვა ვიდეოზე, იმიტომ რომ ტაროს აქვს უნარი ადამიანის ცხოვრების დაპროგრამების და აი თავისი ინტერესებით წაყვანის. ხომ გესმით? თქვენ თუ დარწმუნებული ხართ, რომ ესე იგი მზად ხართ ყველანაირი ინფორმაციის მიღებისთვის, მაშინ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მეორე, რატომ მაინც და მაინც ის? შეიძლება ითქვას თქვენგან, ეს არის ძალიან გაბედული ნაბიჯი. და რო იტყვენ, აი ვინც შამპანურს არ სვავს, ის მოგებას ვერც იგებს, რაღაც აი ესეთი ნათქვა მიც არის. თქვენ გაბედულ ნაბიჯს გავთ, ჩემო კარგო, და სავარაუდოდ, აი ამ არკანის მიხედვით, სავარაუდოდ აი ამ თქვენმა ნაბიჯმა უნდა გაამართლოს, უნდა გამოიღოს ნაყოფი. თქვენ უნდა მიიღოთ აი ამ ჩანაფიქრის ნაყოფი, ის ნაყოფი, რომელიც გაქვთ გეგმაში, სავარაუდოდ აი ამ არკანის მიხედვით. მოდით ნუ ვიჩქარებთ, ვნახოთ შემდეგი არკანი. მესამე, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. ვნახოთ აბა, როგორი გრძნობები აქვს მას ეხლა ამჯერად თქვენს მიმართ. ვნახოთ აბა, ეს ადამიანი ჯერ გარკვეული არ არის, რა ურთიერთობაშია ის, რო იტყვენ, გაყოფილი, ასე ვთქვათ, გახლართული, რა ურთიერთობაშია გახლართული. ჯერ თითქოს ძილბურანშია, თითქოს ჯერ ვერ გამოუღვიძია, ვერ გარკვეულა, გესმით? შეიძლება ითქვას, ბოლომდე არც გიცნობთ თქვენ. ვნახოთ შემდეგი არკანი, რას გვიპასუხებს, რა ინფორმაციას მოგვცემს. მეოთხე, მისი ინტერესი და ფიქრები ეხლა ამ ეტაპზე თქვენს მიმართ. როგორ ხედავს ამას ტარო? ეს არის მეოთხე შეკითხვა. მისი ინტერესი, კი ბატონო, მისი ინტერესი ეხლა არის მთლიანად თქვენით არის, აი ძალიან მოხიბლულია, ასე ვთქვათ, თქვენით ყველა დონეზე. თქვენთან კარგად გრძნობს თავს, თქვენთან ფრთები აქვს შესხმული მას ბედნიერებისგან, კმაყოფილია თქვენით თქვენი პარტნიორი. მეოთხე, მეხუთე, მისი გრძნობები მომავალში, 6 თვეში ან 1 წელიწადში. მოდით ჯერ ამოვიღოთ 6 თვის პროგნოზი, ვნახოთ 6 თვის პროგნოზი. 6 თვეში ცოტა რაღაცაშია საქმე აქ, აბა ვნახოთ აბა, ცოტა არ მომწონს ეს ინფორმაცია. ესე იგი, ეს არის 6 თვის, რისი თქმა უნდა აი ამ არკანს შემკითხველისთვის. რისი თქმა უნდა 6 თვეში. ჩემო კარგო, კარგით, ამას გეტყვით, ამ პასუხს ცოტა მოგვიანებით და აქვე დავსვავ 1 წელიწადში. აბა მოდით ვნახოთ, 6 თვის პასუხი უკვე ვიცი, აგერ არის. ეხლა ვნახოთ 1 წლის პასუხი. სანამ დავსვავდე
ერთი წლის პასუხზე შეკითხვას, ერთი წლის ინფორმაციაზე კიდევ შეგახსენებთ, თუ არ ხართ მზად უარყოფით ინფორმაციის მიღებისთვის, დახურეთ ვიდეო და გადადით სხვაზე. რამდენადაც შეიძლება არომ დააპროგრამოს თქვენი ცხოვრება. ან შეიძლება პირიქით შეხედოთ ამ ინფორმაციას, რომ თქვენ იქნებით უბრალოდ გაფრთხილებული, შეიარაღებული, რომ შეიძლება ასე მოხდეს, გესმით, და თქვენ უკვე წინას არ გეცოდინებათ, მზად იქნებით, აი ამ ინფორმაციისთვის, კარგია თუ ცუდი, კარგია თუ ცუდი ინფორმაცია, თქვენ უკვე შეიარაღებული იქნებით და ეს კი ნიშნავს იმას, რომ თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული, შემზადებული. რომ ნებისმიერი ტკივილი იქნება, თუ დიდი სიხარული იქნება, თუ რაც იქნება, თქვენ იქნებით აი ამ ინფორმაციისთვის მზად. ეს 6 თვის პროგნოზი, რომელსაც მოგვიანებით გეტყვით, ეხლა ვნახოთ 1 წლის პროგნოზი. 1 წლის, 1 წლის მერე როგორ ხედავთ ტაროს კარტი თქვენ და მას. როგორ ხედავთ? აქვე კიდევ დავადასტურო ესეც. კი ბატონო, გასაგებია. ესე იგი, მეხუთე შეკითხვა, მეხუთე შეკითხვასთან დაკავშირებული ინფორმაცია, უფლებას ვიტოვებ, რომ ყველაზე გვიან გითხრათ, რადგანაც აქ მე დამრჩა 2 შეკითხვა კიდევ. მე-6-ე შეკითხვა. რატომ გგონიათ, რომ თქვენთან ერთად სურს ცხოვრება, ან თქვენთან ერთად დარჩება ბოლომდე? აბა ვნახოთ, რატომ გგონიათ? იმიტომ რომ თქვენ ასე გსურთ, იმიტომ რომ თქვენ სხვანაირად ვერ ფიქრობთ, იმიტომ რომ თქვენ მოგწონთ და გხიბლავთ აი ეს სიტუაცია, ეს ურთიერთობა მასთან და თქვენ სხვანაირად არ შეგიძლიათ ფიქრი. მე-7-ე, რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას? ამ ურთიერთობაში დარჩენას თუ გასვლას? უფრო შეგუებას ნებისმიერ შეიძლება მოსალოდნელ, აი რაც მოხდება ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ხო? გირჩევთ ტარო, რომ ნებისმიერი მოვლენა თუ სიტუაცია თქვენ მიიღოთ სათქვენოდ თქვენი მშვიდობიანი ცხოვრებისთვის. რაც მოხდება თქვენ ცხოვრებაში, ხო? თქვენ საკეთილდღეოდ მოხდება, ხომ გესმით? ეს იქნება სამყაროს დახმარება. ეს არის სამყაროს დახმარება თქვენს მიმართ. ახლა კი გადავალ აი იმ მე-5 შეკითხვაზე, სადაც დავმალე თქვენთვის აი ეს ინფორმაცია მაშინ, ესე იგი მისი გრძნობები მომავალში 6 თვეში ან 1 წელიწადში. მოდით ვნახოთ. გაგიმხელთ. 6 თვეში. 6 თვეში მას გრძნობები უბრალოდ აღარა აქვს. მისგან გადის ეს გრძნობები? მაში კვდება ეს გრძნობები. გესმით? მაში კვდება ეს გრძნობები და უშვებს ამ გრძნობებს თქვენგან. გადის ამ გრძნობებიდან. 1 წელიწადში როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას? 1 წელიწადში უკვე როიტყვიან ინელებთ აი ამ გრძნობას და იწყება თქვენ ცხოვრებაში ახალი ეტაპი და ეს იქნება უფრო ღრმა, უფრო ხარისხიანი და უფრო როიტყვიან სამყაროდან ხელდასმული ურთიერთობა, ვიდრე აი ეს არის ჩემო კარგო. ასე რომ ყველაფერი კარგად რომ მიდიოდა, 6 თვეში უკვე გამოვლინდა ეს უკვე პარტნიორის მხრიდან აი ესეთი დამოკიდებულება ამ გრძნობის მიმართ. თქვენ უკვე შეიარაღებული ხართ ამ ინფორმაციით, ასე რომ აი ამ მოსალოდნელი როიტყვიან მისი მხრიდან აი ურთიერთობიდან გასვლით თქვენ გული აღარ უნდა გეტკინოთ წესით. რამდენადაც თქვენ იქნებით შემზადებული, თქვენ იქნებით უკვე გაფრთხილებული ამ ინფორმაციით, სამაგიეროდ თქვენ სამყარო გიმზადებთ ძალიან მალე. დიდ გამარჯვებას ჩემო კარგო და ამას უკვე თქვენ თვითონ შექმნით, გესმით? აი ეს იქნება დიდი წარმატება, დიდი სიხარული, გესმით? დიდი სიხარული, დიდი წარმატება და ამას თქვენ მიაღწევთ, იცით რითი? აი ამ დიდი ტკივილით,
ამ დიდი იმედგაცრუებით, რასაც როდესაც სამყარო გთავაზობთ აი ახლა ამ ეტაპზე და თქვენ მინდა მე რომ მიიღოთ აი ეს განსაცდელი თქვენი შემზადებისთვის აი იმ დიდი წარმატების მისაღებად, რომელიც თქვენ გელოდებათ. გესმით? დიდი წარმატება, დიდი როდესაც გამოგაზაფხულდება თქვენს ცხოვრებაში. აი ესეთი იყო შოცენ ტაროს აი ესეთ ეს გაშლა ასეთ თემაზე. ინტიმური ურთიერთობა ქორწინების ფარული სურვილით. განვიხილეთ რამდენიმე შეკითხვა. ეს შეკითხვები იყო: როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას? რატომ მაინც და მაინც ის მისი გრძნობები თქვენს მიმართ, მისი ინტერესი და ფიქრები ეხლა თქვენს მიმართ, როგორ ხედავს ამას ტარო? მისი გრძნობები მომავალში 6 თვეში ან 1 წელიწადში, რატომ გონიათ რომ თქვენთან ერთად სულ ცხოვრება ან თქვენთან დარჩება ბოლომდე? როგორ ხედავს ტარო თქვენთან ერთად ყოფნის პერსპექტივას, თქვენ ერთად ყოფნის პერსპექტივას? და ბოლო შეკითხვა იყო: რას გირჩევთ ტარო ამ ურთიერთობაში, დარჩენას თუ გასვლას? ტარო მიგირჩიათ ეს შეგუება ნებისმიერ სიტუაციასთან და თუ თქვათ მოხდა ისე რომ თქვენ დაშორდებით, ეს უკვე აღარ იქნება იმდენად მდგენეული, რამდენადაც თქვენ გელოდებათ. კიდევ ვიმეორებ, თქვენ გელოდებათ უფრო კარგი, უფრო კარგი ძალიან მალე. მოგესმით? ეს არ არის ნუგეში დაუშვათ, მაგრამ ეს არის, იცით რა, უბრალოდ იმედი, იმედი ცხოვრების რწმენა და რომ ეს არის ცხოვრება და რომ არ უნდა გადაყვეთ ერთი ადამიანის გრძნობებს. გესმით? არ უნდა გადააყოლოთ თქვენი ცხოვრება უბრალოდ. არ მოხდება? Ну მოხდება. გაუშვით წარსულში და მორჩა, დახურეთ ეს და გააგრძელეთ თქვენი ცხოვრება უფრო მეტი შემართებით. უფრო მეტი შემართებით, უფრო მეტი სიკეთის რწმენით. გესმით, რომ სიკეთე, უფრო მეტი სიკეთე მოვა თქვენკენ. რა მოხდა მე? არ მოხდა, არ მოხდა ეს სიტუაცია. სხვა მოხდება, შეიძლება უკეთესიც და იქნება კიდევაც უკეთესი. აი ეს არკანი მაძლევს ამის თქმის უფლებას და საშუალებას, რომ თქვენ გელოდებათ მართლაც უკეთესი. ბევრად უკეთესი, ვიდრე აი ეს სიტუაცია. აი ესეთი იყო ოშო ძენ ტარო, ჩემო კარგებო. ძალიან საინტერესო გაშლა იყო სხვადასხვის. მე სიამოვნა ასეთი როიტყვიან აი ბოლოს, აი ამან გამახარა და რა თქმა უნდა ტაროს რჩევამაც, ტაროს რჩევამ, რომელიც იყო მერვე შეკითხვა. ხო, მოკლედ კონკრეტულად ჩვენი დღევანდელი აი ეს გაშლა ასეთნაირად დასრულდა. მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა. ტაროს გაშლის მსურველებს შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577243 და მირეკეთ, დამიმესიჯეთ და დავთქვათ დრო, საათი WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში, თუნდაც გავშალოთ ონლაინში ტაროს კარტი და მიიღეთ თქვენთვის სასურველი, თქვენთვის სასარგებლო ინფორმაცია. ვინც შეიარაღებულია, ის გაფრთხილებულია. მინდა გისურვოთ ბედნიერება. ხო, მართლა არ დაგავიწყდეთ ვიდეოს და ლაიქება ქვემოთ. ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატულების ნიშანი, რაც აუცილებელია თქვენთვის, როგორც ინფორმაციის მიმღებებისთვის და აგრეთვე ტაროსთვის, ტაროს არხისთვის და რა თქმა უნდა ჩემთვისაც დიდი мотиваცია იქნება. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.